რამ გამოიწვია ახალგაზრდა ქალის ჯანმრთელობის დაზიანება, გამოძიება, რომელიც მეორე წელია გრძელდება. თავდაყირა დადგა ჩემი ცხოვრება. ზედმეტი გაზვიადების გარეშე გამომატარეს დეპრესიის ყველა ფორმა. Aversis კლინიკის უკვე ყოფილი ექიმი შეცდომას არ აღიარებს. ის არნიშნავს, რომ ეს პრობლემა ჩემი გამოწვეულია. ექიმები, რომელთაც კანონით უწყვეტი სამედიცინო განათლება არ ევალებათ, 1740 სტომატოლოგიური კლინიკასა და სამედიცინო მომსახურების ხარისხს სახელმწიფო არ ამოწმებს. სასაცილოა, რომ ექიმს არ ევალება განათლება, უწყვეტი განათლება. ეს არის, არის სასაცილოც არის და სატირალიც არის. Შორენა ლობჟანიძეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსი 2 წლის წინ დაუდგინდა. ამის მიზეზი კი არც მეტი, არც ნაკლები სტომატოლოგიური ოპერაცია იყო. Არასწორი დენტალური იმპლანტაციის შემდეგ ახალგაზრდა ქალის გარეგნობა ისე შეიცვალა, რომ პირბადის გარეშე სახლიდან ვერ გამოდის. მესამე წელია ებრძვის ავერსის კლინიკას, წლებია დადის სასამართლოში, პროკურატურაში, ჯანდაცვის სამინისტროში, მაგრამ ვერც ერთი უწყებისგან პასუხი ვერ მიიღო. Ქალი, რომელიც სილამაზისა და ჯანმრთელობის გაუმჯობესებას ცდილობდა, დღეს სიცოცხლისთვის იბრძვის. თავდაყირა დადგა ჩემი ცხოვრება. ზედმეტი გაზვიადების გარეშე გამომატარეს დეპრესიის ყველა ფორმა. ხეჭვითი პროცესის მოშლის გამო დამარღვა საჭმისმომნელებელი სისტემა. მაქვს სისტემატიურად კუჭის და გვერდის ტკივილი, ამასთან ერთვის ყურის ტკივილი, ზედაყბის ტკივილი და ვარ გამოყუჩებლიდან გამოყუჩებამდე. Რამდენიმე წლის წინ შემთხვევით მისი ყურადღება ავერსის სარეკლამო ბანერმა მიიპყრო, დაინტერესდა და დენტალური იმპლანტაციისთვის კლინიკას მიაკითხა. 2016 წლის სექტემბერში მივაკითხე ავერსის კლინიკას, კონკრეტულად ლევან ხარატიშვილს, გადამიღო კომპიუტერული ტომოგრაფია ზედაყბაზე, თუმცა მითხრა, რომ თვითონ ვერ გადაწყვეტდა და საჭირო იყო სხვა ექიმის სპეციალისტთან შეხვედრა, რომელიც იმ ეტაპზე იქ არ იმყოფებოდა. Შორენა იხსენებს, რომ 5 დღის შემდეგ ავერსის კლინიკაში ქირურგმა ლევან ხარატიშვილმა და ორთოპედმა ზურაბ ლაფაურმა ურჩიეს არამხოლოდ ზედა, არამედ ქვედაყბის სრული დენტალური იმპლანტაციაც გაეკეთებინა. სამწუხაროდ დაუჯერე და დავთანხმდი ორივე ყბაზე გაკეთებულიყო იმპლანტაცია. ამის შემდგომ უკვე გასცეს ფორმა 100, ანგარიშ ფაქტურა და კალკულაცია. Შორენა ლობჟანიძის დენტალური იმპლანტაცია თბილისის მერიამ 17400 ლარით დააფინანსა. 2017 წლის აპრილში ოპერაცია 4 ეტაპად დაიგეგმა. 8 თვით ადრე გადაღებული კომპიუტერული ტომოგრაფიის საფუძველზე ექიმმა ლევან ხარატიშვილმა ერთ თვეში ზედა და ქვედა ყბაზე სულ 20 იმპლანტი ჩაუსვა. Пациентის მდგომარეობა გართულდა. წინა მხარეს ჩამოიწია ზედა ყბაზე იმპლანტმა, ამიტომ სასაზე ამეჭდეს. Ბილიქსოვილი გადმოიტანეს წინა მხარეს. Გარკვეული პერიოდის შემდეგ, როცა ტკივილებით რამდენჯერმე მივაკითხე ხარატიშვილს, მან მითხრა, რომ ზედაყბა მქონდა ხელახლა გასაჭრელი, ჩამიტარდა ქირურგიული მანიპულაცია, გამიჭრეს გრძილი, მთლიანი ზედაყბა, გამომირეცხეს, გამიკერეს. Ამის შემდგომ ორთოპედ ზურაბ ლაფაურთან გადაინაცვლა, თუმცა ის პროთეზი, რაც მან მოარგო, შორენასთვის მოულოდნელი და მიუღებელი აღმოჩნდა. Რო ნახე, იყო აბსოლუტურად კატასტროფული ფორმის კბილები, თავისი რაღაცა წითელი უშუალებელი ღრძილებით. Გავაპროტესტე უთხარი, რომ ეს არ იყო შეთანხმებაში, არ იყო არც კალკულაციაში. Ამაზე მომივიდა კამათი, რომ ის მაქსიმუმს ეცადა და მეტი რა მინდოდა მისგან, მადლობის მაგიერი ვიყავი და ვიყავი უმადური, იმიტომ რომ ღრძილები გამიკეთა უფასოდ. Და ზოგი იმპლანტი იყო ზევით, ზოგი ქვევით, ზოგი ანუ ცერა, ზოგი ტყუპ-ტყუპად, ზოგი უფრო ღრმად და მეტი ვერ შეძლო და მეც ვერ გააკეთებდა. Ამ დღის შემდეგ ავერსის კლინიკაში პაციენტის სამედიცინო ისტორია წყდება. შორენამ დაპირებული ლამაზი ღიმილის ნაცვლად ჯანმრთელობის მძიმე დაზიანება მიიღო. 20 იმპლანტიდან უმრავლესობა არასწორად იყო გაკეთებული. ჰქონდა მიმოწერა ექიმებთან, ცდილობდა საკითხის გარკვევას, თუმცა ვერაფერს გახდა. იხსენებს, რომ ასევე წარუმატებლად დასრულდა კლინიკის დირექტორთან, დიმიტრი ჯორბენაძესთან შეხვედრაც. შორენა ავერსის კლინიკისგან საზღვარგარეთ ოპერაციის და რეაბილიტაციის დაფინანსებას ითხოვდა, თუმცა ავერსის კლინიკაში მას საკუთარი სამედიცინო ისტორიაც კი არ მისცეს. კეთებულებების შეგროვებაზე დაახლოებით დამჭირდა წელიწად ნახევარი. Როგორც ის იხსენებს, კლინიკიდან კლინიკაში დადიოდა და მაუდ ცდილობდა მიეღო დასკვნა, რომ მას იმპლანტებზე პრობლემა ჰქონდა.
ავერსის კლინიკასთან ღია დაპირისპირებას სპეციალისტები თავს არიდებდნენ. დაწყებული რადიოლოგები და დამთავრებული ექიმი იმპლანტოლოგებით ვერავინ ვერ ბედავდა ჩემთვის კონკრეტული დიაგნოზის დასმას და დასკვნის დაწერას. იყო შემთხვევები დავშვათ, როცა მართლა იყო, როცა მაფიცებდნენ შვილებს, რომ არსად არ მიმეტანა ინფორმაცია, რომ მათთან გადავიღე ეს კვლევა, რომ არ უნდათ სამსახურის დაკარგვა. საბოლოოდ იძულებული გახდა დაემალა თავისი რეალური მიზანი და თავის ტვინის კომპიუტერული კვლევა ჩაეტარებინა. ავერსის ერთ-ერთ კლინიკაში ახალი სიცოცხლე თავზე ტომოგრაფიული კვლევისას დაასკვნეს, რომ სახეზე იყო იმპლანტების დეფორმაცია. სპეციალისტების მოძიება შორენალ ობჟანიძემ საზღვარგარეთაც სცადა. კვლევები გავაგზავნე რუსეთში, თურქეთში და ისრაელში. ისრაელში მქონდა სატელეფონო საუბარი ცნობილ ყბასახის ქირურგ იმპლანტოლოგთან ერნესტ ვაისთან. ასევე რუსეთში გაგზავნილი კვლევები მოვიმოვიდა დასურათებული იგორ ალენიკოვისგან, სადაც წითელი ხაზებით არის აღნიშნული ყველა ის შეცდომა, რაც ჩემს პირის ღრუშია იმპლანტაციის შემდგომ და მონიშნულია ყველა არასწორად მდგარი იმპლანტი და თვითონ ექიმი წერს, რომ 20 იმპლანტიდან მხოლოდ ერთი არის სწორად. ავერსისგან მორალური და მატერიალური ზიანის ანაზღაურებისთვის ბრძოლა შორენამ 2018 წელს დაიწყო. მიმართა პროკურატურას. უკვე მეორე წელია ვაკე საბურთალოს რაიონის სამმართველოში საქმეს უშედეგოდ იძიებენ. სამედიცინო ექსპერტიზა ჯერ არ ჩატარებულა. ექსპერტიზის გაჭიანურების გამო ავერსის კლინიკის ყოფილი პაციენტი დღემდე არასწორად ჩასმული იმპლანტებით ცხოვრობს. გაუსაძლისი ტკივილის გარდა მის ჯანმრთელობას შეუქცევადი ზიანი ადგება. შორენას ინტერესებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს. როგორც საიეს წარმომადგენელი ლალი პეტრიაშვილი გვიყვება, გამოძიებამ ექსპერტიზის დაფინანსების წყარო ვერ მოიწია. გამოძიებამ რეალურად არაფერი არ იმოქმედა იმისთვის, რომ დაედგინა თუ საიდან ან ვის უნდა გადაეხადა ექსპერტიზის ღირებულება. საგამოძიებო უწყებებთან დაუსრულებელი კითხვა-პასუხის შემდეგ შორენამ დასახმარებლად სახალხო დამცველს მიმართა. სადაც მოიძიეს, რომ მისი საქმე არაა ერთადერთი, რომელიც სამხარაულში დაგვიანებული სამედიცინო ექსპერტიზის გამო ჭიანურდება. გინდება, რომ დღეისთვის არ არსებობს გამჭვირვალე საკანონმდებლო რეგულაციები, რომელიც გარე ექსპერტებს დაავალდებულებს ექსპერტიზაში მონაწილეობას. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის სრულიად ნებაყოფლობითი, არაანაზღაურებადი საქმიანობა და ნებისმიერ გარე ექსპერტს შეუძლია მონაწილეობა მიიღოს მხოლოდ თავისი კეთილი ნების და სურვილის დაფიქსირების შემთხვევაში. ჩვენ ამას ვხედავთ როგორც სისტემურ პრობლემას. ჩვენს კითხვებზე შინაგან საქმეთა სამინისტრო მხოლოდ ამ პასუხით შემოიფარგლა. მიმართა ჯანდაცვის სამინისტროს. ჯანდაცვის სამინისტრომ წელიწადისა და 8 თვის შემდეგ შუალედური დასკვნით თქვა, რომ პროფესიული განვითარების საბჭომ სამი ექიმის პასუხისმგებლობის საკითხი უნდა განიხილოს. მათ შორის ავერსის კლინიკის ყოფილი ექიმის, ლევან ხარატიშვილის, არასრულფასოვანი იმპლანტაციის გამო. ლევან ხარატიშვილი ავერსის კლინიკაში აღარ მუშაობს. პაციენტების მკურნალობას და მათ შორის დენტალურ იმპლანტაციას ამჟამად სხვა, მისსავე დაფუძნებულ კლინიკაში განაგრძობს. ლევან ხარატიშვილი სამინისტროს შუალედურ დასკვნას არ ეთანხმება. ფიქრობს, რომ ის მცდარია. არ ეთანხმები დასკვნას. და იმედი მაქვს, რომ აი საბჭო შეიკრიფება, იქ უფრო დეტალურად დავხსნით ყველაფერს. რატომ არის არასაკმარისი თქვენთვის ის დასაბუთება, რაც იმ დასკვნაშია? არა, იმ დასკვნაში როგორ წერია, რომ აი იმპლანტები არის ეს და ეს და ეს, ამ იმპლანტებზე არის პრობლემა, მაგრამ ის არ ნიშნავს, რომ ეს პრობლემა ჩემი გამოწვეულია. შუალედური დასკვნის მიხედვით 20 იმპლანტიდან 14 არასწორადაა ჩასმული. პროფესიულ საბჭოს კი, რომლის თავმჯდომარეც მინისტრი ეკატერინე ტიკარაძეა, ეს საქმე დღემდე არ განუხილავს, რომ საბოლოო დასკვნა დაიდოს. ჯანდაცვის სამინისტროში ამ საკითხზე კომენტარის გაკეთება არ ისურვეს. შორენამ სასამართლოსაც მიმართა. საქმის მასალების სიმრავლიდან გამომდინარე დღემდე სასამართლოს არსებითი განხილვა არ დაუწყია. შეიცვალა მეორე მოსამართლეც, რაც ასევე წინაპირობაა იმისა, რომ ვიდრე ახალი, მესამე მოსამართლე საქმეს შეისწავლის, სასამართლო პროცესი კვლავ გაჭიანურდება. სახელმწიფოს პოზიტიური ვალდებულებაა, რომ შექმნას ისეთი საკანონმდებლო ჩარჩო, რომელიც უზრუნველყოფს მოქალაქის სწრაფ და ეფექტური მართსაჯულებით უზრუნველყოფას, განსაკუთრებით ისეთ დავებში, როგორიც არის
სამედიცინო სამართალთან დაკავშირებული დავები, რომლებიც პირდაპირ ეხება ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. თავისუფლების მონიტორმა გამოარკვია, რომ ევროპული სასამართლოს პრაქტიკა სამედიცინო მომსახურების ხარისხზე დავის დროს განსხვავებულია და უმოკლეს ვადაში სრულდება. გერმანიაში მაგალითად შესაძლებელი არის მოსამართლემ სარჩელის შეტანიდან ყველაზე გვიან ერთ კვირაში გამოიტანოს ესე ვთქვათ განაჩენი. ჯუმბერ ფარცახაშვილი გერმანიაში ჰალეს საუნივერსიტეტო კლინიკაში მოღვაწე ექიმია. თავისუფლების მონიტორთან ისხვება, როგორ რეაგირებს გერმანიაში სისტემატიკი პაციენტს, მისთვის გაწეული სამედიცინო მომსახურების ხარისხზე პრეტენზია აქვს. თუ ექსპერტმა დაადგინა, რომ პაციენტის ჯანმრთელობას მკურნალობის პროცესში მიადგა ზიანი, ესეც დაახლოებით 24 საათი, მაქსიმუმ 36 საათის განმავლობაში ხდება, ინიშნება სასამართლო პროცესი და გამოაქვს მოსამართლის განაჩენი. აქ კი მესამე წელია უშედეგოდ იბრძვის შორენა და ჯერ სამედიცინო ექსპერტიზის საბოლოო დასკვნაც კი არ არსებობს. ქვეყანაში დღეისთვის სულ 1740 მოქმედი სტომატოლოგიური კლინიკაა. დენტალური იმპლანტაციისთვის კლინიკებს სპეციალური ლიცენზია არ სჭირდებათ, თუმცა ექიმს შესაბამისი კვალიფიკაცია უნდა გააჩნდეს. ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობით იმპლანტაციის გაკეთება შეუძლია მხოლოდ ყბასახის ქირურგებს, ანუ იმ ექიმებს, ვისაც აქვს ლიცენზია, სახელმწიფო სერტიფიკატი ყბასახის ქირურგიაში. ავერსის კლინიკაში შორენა ლობჟანიძეს დენტალური იმპლანტაცია არა ყბასახის ქირურგმა, არამედ ქირურგმა სტომატოლოგმა გაუკეთა. ვისაც ჰქონდა ქირურგიული სტომატოლოგიის ლიცენზია, პლუს ეს ექიმები ნამუშევრები იყვნენ და ჰქონდათ პრაქტიკული სტაჟი და გამოცდილება სტაციონარში ყბასახის ქირურგიის მიმართულებით, მათ მიეცათ უფლება ოფიციალური დამადასტურებელი დოკუმენტის წარმოდგენის შემდეგ ოფიციალურად აიღოთ ყბასახის ქირურგის სერტიფიკატი და ბევრმა ექიმმა ეს გააკეთა. თუმცა გარკვეულ ნაწილს მე რამდენადაც ვიცი, არ აქვს ეს გაკეთებული. ყბასახის ქირურგის სერტიფიკატი საქმის მასალებში არ დევს. არა, იმიტომ არა მაქვს. აი გარკვეული ფორმალობა, უბრალოდ უნდა მივიტანო ჩემს სერტიფიკატი და მომცემენ მეორეს. დიახთა, რატო არ მიმართეთ? სამინისტრო საქმემდე. მოგეთათ სიმართლე არც ვიცოდი. ჩემი სასერტიფიკაციო გამოცდა მოიცავდა მთლიანად ამ იმას, რა ქვია, ყბასახის ქირურგიას. ქირურგიული სტომატოლოგიის სასწავლო პროგრამა არ მოიცავს დენტალურ იმპლანტაციას. ვიცი. რო არ მოიცავს. ეხლა არ მოიცავს, თორემ მაშინ მოიცავდა. ჩვენ რო ავიღეთ. როდის მოიცავდა? 2005-2006 წლის დეკემბერი იყო, როცა ჩავაბარე სასერტიფიკაციო გამოცდა. თავისუფლების მონიტორს არაერთ დარგობრივ ასოციაციაში და ჯანდაცვის სამინისტროში დაუდასტურეს, რომ 2006 წელს სერტიფიკატი ქირურგიულ სტომატოლოგიაში დენტალურ იმპლანტაციას არ მოიცავდა. 2006 წელს ქირურგიულ სტომატოლოგიაში შედიოდა თუ არა დენტალური იმპლანტაცია? დენტალური იმპლანტაცია 100% შეიძლება გითხრათ, რომ არ შედიოდა. იმპლანტაციის მოდული არ შედიოდა ჩემ კანონში. ორთოპედმა ზურაბ ლაფაურმა ჩვენს კითხვებზე პასუხის გაცემა არისურვა. კომენტარის გაკეთება არისურვეს არც ავერსის კლინიკაში. ამ ეტაპზე ხავშევიკავებთ კომენტარს. ჩვენ დავინტერესდით და სტომატოლოგიურ კლინიკებს დავუკავშირდით. ვკითხეთ, თუ რომელი სპეციალისტი აკეთებს მათთან დენტალურ იმპლანტაციას. ზოგი მათგანი გვარწმუნებდა, რომ მათ არ ყავთ ყბასახის ქირურგი, თუმცა დენტალური იმპლანტაციისთვის ეს პრობლემას არ წარმოადგენს. დიახ, გამარჯობა. დენტალურ იმპლანტაციასთან დაკავშირებით მაქვს კითხვა, თუ შეიძლება? დიახ. თქვენთან ვინც დენტალურ იმპლანტაციას აკეთებს, ყბასახის ქირურგია? არა, არა, გავიკეთებ. იმპლანტომა იყო. არა, არა, რა თქმა უნდა, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეს საქართველოში ყველაზე რისკიარეულია, რომ ეს აკეთებს კაცმარჯი. ჩვენ ასე ვთვლით, რომ ესე უნდა იყოს. ახლა ყველა ზოგი ეს ვარიანტს გაივლისა უკვე პათოლოგია და არ ვერებით, რაც უნდა ისაკეთოს. რა თქმა უნდა, ეს არ არის სწორი, რომ ვისაც უნდა აკეთოს იმან თუ მან სპეციალური განათლება არ მიიღო. ოფიციალური რეგულაცია არ არსებობს. პირველი რაც აუცილებლად და სასწრაფოდ არის ჩამოსაყალიბებელი, ვის აქვს დენტალური იმპლანტაციის გაკეთების უფლება? რა განათლება სჭირდება და ვის, რომ შეძლოს დენტალური იმპლანტაციის ჩატარება? არ შეიძლება ქუჩიდან შემოვიდეს ადამიანი და თქვას, რომ მე მინდა დენტალური იმპლანტოლოგია. ხო, იქ უნდა იყოს მკაცრად გაწერილი, ვის აქვს უფლება.
2008 წელს სახელმწიფო ექიმებს 20 წლის წინ მიღებულ, მათ შორის უკვე ძალად დაკარგულ სერტიფიკატებს ვადა უსასრულოდ გაუგრძელა. Რომ არა 2008 წლის ცვლილება, ლევან ხარატიშვილის სერტიფიკატი 2012 წლიდან უკვე ძალად დაკარგული იქნებოდა. თუმცა ამავე ცვლილების თანახმად საჭირო იყო ექიმს მიემართა სამინისტროსთვის და ძველი ძალად დაკარგული სერტიფიკატი ახლით შეეცვალა. ჩაითვალა, რომ ყველა ეს სერტიფიკატი არის მუდმივი. Თუ მიმართავდით და აიღებდით თქვათ შესაბამის სერტიფიკატს. Მაგ არ ყოფილა. თქვენ არ მიგიმართავთ. Არა, იმიტომ რომ ჩვენც არ თქვია რა. საავადმყოფო არ არის, მაგ ეხლა ეს კანონში წერია, თვითონ სტომატოლოგს ხარ ეტყვიან. ვიღაცამ ხომ უნდა მანახოს, უნდა მომიტანოს. ნებისმიერი ექიმებისაც ეს კანონი ეხება, ვალდებულია გაეცნოს კანონს სრულყოფილად და იცოდეს აღნიშნული კანონის შინაარსი. საგამონაკლისო შემთხვევები, როდესაც ახალი სერტიფიკატი არ გაიცემ, არის თუ არა სახეზე, შეიძლება გადამოწვდეს მხოლოდ და მხოლოდ სამინისტროს მხრიდან ახალი სერტიფიკატის გაცემის დროს საკითხის შესწავლისას. ექიმის სერტიფიკატი მის კვალიფიკაციას ადასტურებს და განსაზღვრავს მის კომპეტენციებს. მედიცინა ყოველდღიურად ვითარდება და იცვლება მიდგომები, რასაც ექიმები ფეხდაფეხ უნდა მიყვებოდნენ. თუმცა საქართველოში დიპლომის შემდგომი უწყვეტი სამედიცინო განათლება საავადმყოფო არა. შესაბამისად, მედიცინაში პროფესიული განვითარება მთლიანად ექიმების კეთილნებას სრულზეა დამოკიდებული. მათ კეთილნებას კი არც არავინ აფასებს და არც აკონტროლებს. ყოფილი დსთ-ის ქვეყნები და ისინი პირდაღებული მიყურებდნენ, რომ ჩვენ გვაქვს საავადმყოფო უწყვეტი სამედიცინო განათლება და უცებ 2008-ში თუ არ ვცდები, გაუქმდა. როგორ შეიძლება 1999 წელს აღებული ლიცენზიით 2029 წელს იმუშაო, როცა უამრავი რაღაცები ცვლება და ნუ ჩემი გადმოსახედიდან სასაცილოა, რომ ექიმს არევალება განათლება, უწყვეტი განათლება. ეს არის, არ ვიცი, სასაცილოც არის და სატირალიც არის. მეტიც, სახელმწიფო არც პაციენტისთვის გაწეულ სამედიცინო მომსახურების ხარისხს აფასებს. ოფიციალური ინფორმაციით, სტომატოლოგიაში 2010 წლიდან დღემდე 62 ექიმს მიეცა წერილობითი გაფრთხილება და სახელმწიფო სერტიფიკატი სხვადასხვა ვადით შეუჩერდა. ვლადიმერ მარგველაშვილი, იმპლანტოლოგთა ასოციაციის დამფუძნებელი და არაერთი საერთაშორისო სტომატოლოგიური ორგანიზაციის კომიტეტის ხელმძღვანელია. მისი თქმით, საქართველოში 5000 მოქმედი სტომატოლოგიდან დაახლოებით 350 ექიმი ცდილობს უწყვეტი სამედიცინო განათლების მიღებას. ისიც მუდმივად ერთი და იგივე ნაწილია. განვითარებულ ქვეყნებში რამდენიმე წელიწადში ერთხელ იცვლება გაიდლაინი, ანუ კონკრეტული დაავადების მართვის გზამკვლევი, რასაც ექიმი ეცნობა, სწავლობს და მას ყოველდღიურ პროფესიულ საქმიანობაში იყენებს. თუმცა საქართველოში დენტალური იმპლანტაციის გაიდლაინი დღემდე არ არსებობს. ჯანდაცვის სამინისტროში არც ამ საკითხზე სულთ პასუხის გაცემა. სწორედ ეს გაიდლაინი გვეხმარება იმაში, რომ ჩვენ კონკრეტული მკურნალობის პროცესში სწორი მიმართულება და ტაქტიკა ავირჩიოთ. გაიდლაინის მიხედვით თუ იმუშავებს და სწორად იმუშავებს, მას შესაძლებელი მოიკლებს შეცდომების შემთხვევების. საქმე ლობჟანიძე ავერსის წინააღმდეგ თბილისის საქალაქო სასამართლოში ისევ გრძელდება. ავერსის ინტერესებს სასამართლოში უკვე რამდენიმე ადვოკატი იცავს. ორი კვირის წინ ჯანდაცვის სამინისტრომ მარტო ხელა დედას, რომელიც ოჯახში ერთადერთი მარჩენალია, შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსიც მოუხსნა და ვეღარც პენსიას იღებს. ყოველ დღე გაუსაძლისი ტკივილითა თუ მორალური წნეხით შორენა ბრძოლას განაგრძობს. ჩემთვის მნიშვნელოვანია თავდაპირველად ოპერაციისათვის საჭირო თანხების მიღება და ოპერაციების გაკეთება. ამის შემდგომ მნიშვნელოვანია ლიცენზიები ჩამოერთვათ ექიმებს. გულწრფელად არ მინდა იგივე გამოიაროს ვინმე კლინიკიდან კლინიკებში სიარულის მხრივ თუ დამცირებების მხრივ, როდესაც სამართალს ვერ პოულობს ადამიანი.